რაჟამს იორდანეს ნათელი ღე შენუფალო, მაშინ სამებისა თაყვანის ცემა გამოსჩნდა, რამე თუ მამისა ხმა გეწამებოდა და საყვარელად ძეთ სახელგდვა შენ, და სული წმინდა სახითა ტრედისათა დაამტკიცებდა სიტყვისა მის უცდომელობასა, რომელი დასცხადენ ქრისტე ღმერთო და ყოველი სოფელი განანათლე დიდება შენდა. გალობს წმინდა ეკლესია უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს ნათლისღების, ანუ განცხადების დღესასწაულზე, რომელსაც მართლმადიდებელი ეკლესია 19 იანვარს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ საზეიმო წირვა ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში აღასრულა. ლიტურგიის დასასრულს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის ეზოში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სამღვდელოებასთან ერთად წყლის კურთხევის საიდუმლო აღასრულა. უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა სრულიად საქართველოს ნათლისღების დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა მრევლს. დღესვე საღამოს 5:00-ზე ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საყოველთაო ნათლობის 34 ეტაპი ჩატარდება და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ნათლული კიდევ 610 ჩვილი გახდება. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. სული წმინდა მოვიდეს თქვენ ზედა და საქართველოსა ზედა და ძალი მაღლისა ხფარავდეთ თქვენ. ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, ნათლის ღებას. დღეს არის გამოცხადება წმინდისა სამებისა, მამა ღმერთის სიტყვები, ძე ღმერთი იესო ქრისტე შედის იორდანეში და სული წმინდა სახითა ტრედისათა გარდამოვიდა მასზე და სული წმინდა დღეს გადმოდის ყოველ ადამიანზე, ვინც რწმენით, ჭეშმარიტის არწმუნებით, სიყვარული და სასვეებით ელოდება ამ სულსა წმინდასა. რა უნდა აკეთოს ადამიანმა იმისათვის, რომ მისი გული, მისი სულიერი სამყარო გახდეს ტაძარი სულისა წმინდისა? უპირველეს ყოვლისა უნდა სულიერად იშრომოს, უნდა დამყაროს კავშირი ზეცასთან. ადამიანმა უნდა დაამყაროს კავშირი წინაპრებთან და დაამყარებს კავშირს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სუფთა გული აქვს მას, თუ თვითონ გახდა ტაძარი სულისა წმინდისა. დღეს მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ სულიერი და ინტელექტუალური და ფიზიკური შრომის გარეშე არაფერი არ გამოდის. ადამიანმა უნდა იმოღვაწეოს სულიერად. მე
მითხოვს თქვენთვის ერთი შემთხვევა, რომ ადამიანი რჩებოდა წირვის შემდეგ და უყურებდა მაცხოვრის ხაცს. და როცა მოძღვარი შეეკითხა მას, რომ რას უყურებო, ლოცულობო, მან უპასუხა, რომ არაო, მას სწავლობო, ხატრობას სწავლობო, ხატისას არაო, და მას რატომ უყურებო, და მე მას უყურებო, ის მე მიყურებსო და ჩვენ ერთად კარგად ამართო. აი ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ხედავდეთ უფალს, ჩვენი სული უნდა ხედავდეს უფალს, უნდა უყუროს უფალს, ის შემოხედავს, იყურებს შენ და ერთად კარგად ვიქნებით. დღეს განსაკუთრებით გადმოდი სული წმინდა და გეძლევათ ლოცვა-კურთხევა ყველას მთელ საქართველოს, რომ ასხუროთ ნაკურთხი წყლით თქვენი სახლები, თქვენი ოჯახები, თქვენი ეზო, კარი, საქონელი, ქუჩები, აი აქედან რომ წახვალთ, აზრებიდან რომ წახვალ სახლში, ქუჩები ასხურეთ, აკურთხეთ ქუჩები და მადლი უფლისა გადმოვა ყველგან და თქვენზე უპირველეს ყოვლისა. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს. რაც შეიძლება მეტი წაიღეთ, რომ მთელი წელიწადი გეყოთ ეს ნაკურთხი წყალი, ეს არის დიდი აიაზმა. წელიწადში მხოლოდ ორჯერ ეკურთხება, ეს დიდი აიაზმა. დიდი აიაზმა, ბერძნული სიტყვა აიაზმა და ნიშნავს სიწმინდეს, დიდი სიწმინდეა. კურთხევა უფლისა თქვენზე და მისითა მადლითა და კაცმოყვარებითა ყოვლადვე აძლა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ჯვარი გეწეროთ თქვენ და მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს. ღმერთმა ინებოს, რომ ის მწუხარება, რომელიც გაწუხებთ თქვენ, სიხარულით შეიცვალოს. ამინ.